Tschüss. Сагам шудобса патцом тело магроблобо етерчи гадацена савари моцвата. Дгэс чвени гадацема стомари бзандеба. Элия цена саматқолабис сахелобис тазрис цинамзвари. Деганози гоча читице. Даглоцет нума гоча. Ихарит мама онда арс. Эс ари та твен твенац даглоцет. Мама эхла дгэс асавлабе иго. Да, моди давицот сахарების განმარტები და შემდეგ შევხოთ კიდევ დასასწაულს. იმიტომ რომ იმ ხელა დასასწაულია, რომ შევხოთ არ ფთაში. ეს сахарება იწოდება და сахарები თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა მათგანიდან ვებულო ჩვენ სულიერ სარგებელს, რაც გამორჩეულია ძემის დროს გასაკითხად, ტიტულზე. ეს სიტყვას, მაგრამ ეს კიდევ უფრო გამორჩეულია. თუ უფლის სიტყვას, სიტყვის ახსნას, ზოგადად сахарების ახსნას თუ შევეცდებით ადამიანური ლოგიკით ყველაფერი თავდაყირა დადგება და შედეგი ვერ გვექნება. ამ გორავდა, ძუჟი გადმოსდიოდა, დორბლისვიოდა ამ საცოდა საბრალო ადამიანს, მიუყანა განსაკუთრებლად მოწაფეებს, მაცხოვრის თაბორის თვეზე ყოფნის დროს. მოწაფეებმა მოციქულებმა ვერ შეძლეს მისი განკურნება და ახლა ფარისელებს უნდათ ისარგებლონ ამ მდგომარეობით და ხალხში მაცხოვრის სადმი რწმენა გაანელონ და ამ თემაზე მოკლედ მიდი საუბარი ამის გამო. საუბრები ბილათანა თქვა, მიკამათობენ, დაუბენ. და რომ შეიკითხება მაცხოვარი, არცეთი პასუხობს, არცეთი მხარე, არც მეორე. მაშინ თავად ეს იუდეველი სნეული ვაჟის მამა ეუბნება, რომ ჩემი შვილიო შეპრობილი ყავს უტყუების სულსო და მოუყვება როგორც არის აი თავსახეთქებინებს ძირს, დორბლის ძირს, ან საცი ჩააგდებს ეშმაკი ხან წყალში და ასეთ ძიმე დღეში ვარ მოუყანეო აგძელებს შენს მოწაფებს და ვერ განკურნეს მოძღვარო თან ასე მიმართავს უნდა ითქვას რომ თვით მოციქულებიც კი არ აღიარებდნენ ბოლომდე ბოლომდე მათაც ვერ გაიგეს ვისთან ქონდათ საქმე იყო მაცხოვარი იცოდნენ რომ მეთი იყო მაგრამ მაინც რაღაცებს შეეჭვებარებოდათ ადამიანურ სისტემისა გამო და მithvetes რა უნდა ვთქვათ იუდეველ უბრალოდ მოქალაქეზე რიგით მოქალაქეზე და მოკლედ ის თავის საუბარს აგრძელებს და ამბობს ერთგვარ საყვედრის კილოთი ამბობს რომ მიუგვარეო შენს მოწაფებს მაგრამ ვერ განკურნესო და მაშინ მაცხოვარი ბძანებს აი ურწმუნო მოდგმავრო დემდეს თავს ვიდებდეო თქვენს ცოდვებსო და შეეკითხება და თუ რამე შეგიძლია ის мама ეუბნება თუ რამე შეგიძლია კიდე ერთხელ გაისიგძეგანებს რაც ჭირს მის ვაჟს თელ უბედურებას თელ ტრაგიზმს მის შვილის მდგომარეობისა და ეუბნება თუ რამე შეგიძლიაო განკურნე ჩემი შვილიო ანუ ეჭვი მაინც არის ახლა ეს არ არის თქვენ ფერშიდათ ნახულობთ როცა მაცხოვარი ვინმეს განკურნავს სახელებისეულ ამბებში მოთ სახელებში მოთხრობილ ამბებში შეიძლება ეუბნება ხოლმე წმენი სამებრ გეყოს შენ შენი წმენს არ წმნების სამებრ გეყოს და შედეგი უთუოდ არის ხოლმე კურნება ხო მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ეჭვით შეპრობილი კაცია მან მოკრა ყური რომ მაცხოვრება განკურნა მოწაფეებმაც მათ შორის უამრავი სნეული უამრავი ამტყოფი და იფიქრა იქნება ჩემ შვილსაც შეეციოსო და ეს იქნება და ეს ეჭვი არის ის რაც კიდევ გვაშორებს ხოლმე ჩვენ ღმერთს და სარწმუნოებას მტკიცე სარწმუნოებას რაც გვაშორებს და მაშინ მაცხოვარი მე ეკითხება ეს იგი სანამ განკურნავს მის ვაჟს პირველ ყოვლისა მამის სულიერ კურნებაზე ზრუნავს უფალი ესე იგი მისი ეჭვი უნდა გააქარწყლოს და ეუბნება ვისაც სარწმუნოება აქვსო ვისაც სწამსო ვისაც შეერა ჭეშმარიტად
მისთვის ყველაფერი შესაძლებელიაო და მაშინ შეგაღალდებს мама, უბედური мама, რომ შეეციე ჩემს ურწმუნოებასო და მაშინ უფალი მოუხმობს, თუმცა მანამდე კითხავს. დიდი ხანიაო, რამდენი ხანიაო რაც სჭირს შენ შულს ეს უბედურებაო და ის პასუხობს სიყმით ჩემიდან. ახლა ჩვენ ვიცით რომ უფალმა ყოველვე წინასარ უწყის. ყველაფერი კარგად იცოდა, სანამ შეეკითხებოდა, სანამ გაჩნდებოდა ის ყმაწვილი, სანამ ამ ქვეყნად მოვიდოდა, სანამ შეიპყრობდა მას უტყუების სული, სანამ მასთან დაიმკვიდრებდა, მანამ იცოდა მან ყოველშ, მაგრამ ხალხის გასაგონად, ხალხის გასაგებად კიდე ერთხელ გააგებინა საზოგადოებას თუ რამ ძიმე სენით იყო დავადებული ეს ყმაწვილი. და შემდეგ ეტყვის მას გიმეშენ გიბრძანებო მიმართავს უკეთურ სულს ანუ ეშმაკს რომ განვედ მაგისგან და აღარცოდეს დაბრუნდე მასთან. ჩვენ საფარების სხვა ადგილიდან ვიცით რომ სწორედ იგავური ამბავი გაგვახსენდება, როცა დატოვებს უკეთური სული ადამიანს. მე მიდის, დაძრწის, დაეხეტება და გარკვეულ ხნის მერე ბრუნდება და როცა ნახავს რომ სულიერ სახლს და აგვილს გამშვენებულსო მე შვიდ უფრო უბოროტეს მასე უბოროტეს სულს მოიყვანს, ისე დაიმკვიდრებს. დატოვებს. და უფალმა უწყის რა როსორა დაუცველს. დაუცველს, რა თქმა უნდა. ხო, უარულოს უნობს უკვე იგი დაუცველს. რა თქმა უნდა და თავისთავად საუბარი იქითკენ მიდის რომ ეს ყმაწვილი და მისი მამაც არა მარტო სარწმუნებისადმი ეჭვით იყვნენ შეპყრობილი, არამედ ცოდვებში ცხოვრობდა, ცოდვის შედეგი იყო ის რაც რამაც ვერ გამოიწვია ეშმაგის დამკვიდრება უბედური ადამიანის არსებაში. და ეტყვის რომ განვედ და აღარასოდეს დაბრუნდე მაგასთან. გამოეშმაგი, მაგრამ მალე მაშინ ვარაკეთებს ამას და როცა გამოვა, ვიეთ გორავს ისევე საწოდავი, ანუ ახალი შეტევა დაემართება. შეტევა ფონია ყველაფერს გამოსვლით. სანამ დატოვებდეს და ისე დაიწყებს გორვას, დორულების ყრას, საწოდავი და როცა დატოვებს გამოიქედან უძრავად ქვასავით გახდა ეს მაწვილი. ისე რომ იქამდე რომ ერთმა თქვა კიდევაც მოკვდა ვაღესრულავო. ეს მაწვილი. მაგრამ მაშინ მიდის მაცხოვარი, ხელს მოკიდებს მას, წამოაყენებს. უნდა ითქვას რომ აქ უფალმა არამატო თავის ყოვლის შემძლებელი აჩვენა, არამედ ეშმაკის კადნიერება და მისი უტიფარი სახე ვიჩვენა. აი რამდენად უკეთური და უტიფარი, ესე იგი, ის ცდილობს მისი ბუნება, ანუ ეშმაკის ბუნება. სისუსტეც აჩვენა. სისუსტეც აჩვენა, თქო წინაშე, რომ იგი არაფერს არ. გასაგრულია, მაგრამ მანამ ეს პროტესტი ერთგვარი დაყოვნება გამოსვლისა აჩვენებს ეშმაკის უტიფებას მეტი. ამის თქმა მინდა მის კადნიერებას. დაანახა უფალმა უბრალოდ ამით რამდენად უკეთურ ძალასთან და უბედურ ძალასთან გვაქვს საქმე, საშინელ ძალასთან. რომელიც მართალიაც შვილივით რბილი ხდება უფლის სიტყვის წინაშე, მაგრამ მისი ძალა, მისი უკეთურება ამ უბედური ადამიანის დამღუბელი. რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს მაწვილი და მისი მამაც შემთხვევაში არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ადამიანი. აქ სახარების სულიც ჩანს, სახარების განწყობაც ჩანს სხვათა შორის. ანუ აღესრულა ის, რასაც სახარება გვაუწყებს და გვასავლის. უფალი მოვიდა განკაცდა ამ ქვეყნად და მე ჯვარს ეცვა და ივნო და მოკვდა და აღდგა კაცობრიობის დასახსნელად. აი ხელის გაწოდება და უბედური მაწვილის უკვე განკურნებული მაწვილის ფეხზე წამოყენება, ეს არის სახე მაცხოვრისა და ცოდვილი კაცობრიობის ურთიერთობისა. აი მოკლედ და შემდეგ მე გრძელდება ბოლო მუხლებში კვირის სახარებისა. ნათქვამია როგორ წავიდა ეს თავის მოწაფეებთან ერთად გალილეის მხარეში საქადაგებლად. და ეს უკვე მოახლოებულია უკვე მაცხოვრის ჯვარცმის პერიოდი და ის კიდე ერთხელ გაუმხელს მოწაფეებს თავისი მოწანგრივი აღსასრულის შესახებ და კიდე ერთხელ გაანდობს იმ ღვთაებრივ საიდუმლოს, რაზეც იგავებით ესაუბრება და ამჩენ საზოგადოებას, მაგრამ თავის მოწაფეებს, თავის მოციქულებს პირდაპირ უმხელს საფრთხო გადაწყვეტილების შესახებ. გალილეა მაშინ ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარე იყო იმ 4 მხარეთაგან ისრაელის იუდეის პროფესორად 4 დიდი მხარიდან ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი იყო და იმითაც იყო გამორჩეული ეს გალილეა რომ იქ ძალიან ბევრი წარმართი ცხოვრობდა და გალილეველი იუდეველებს სადა ამრეზით უყურებდნენ სხვა დანარჩენი იუდეველები, იმიტომ რომ წარმართებთან ურთიერთობას ისინი დიდ ცოდვად თვლიდნენ. აი ეს მთავრდება
ეს სახარება. მაგრამ მანამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაზეც შეიძლება გამახვილდეს ყურადღება და რაც თქვი პათოსი, ჩვენ გადაცემის პათოსი ეხმაურება და ეხმიანება, როცა მანწვილის განკურნების მერე განმარტოვდებიან მოციქულები თავიანთ მაცხოვრებლებს, მაცხოვრებთან ეკითხებიან, კი, მაგრამ ჩვენ რატომ შევძელითო უფალო მანწვილის განკურნება ისე, ეს მაგრამ რატომ ვერ გავაძებეთო ჩვენ და მაცხოვრები პასუხობს, რომ ეს მოდმაო, მხოლოდ ლოცვით და მარხვით განიდევნება და ამის გეუბნება კიდევ ერთხელ მაცხოვრო და მამები განმარტავენ, ეს არის ორი ფთა, ლოცვა და მარხვა ორი ფთა, ჩვენ ისეც აღმყვანებელი და თვითონ ამისა ამოდიდი სათნოებისა ლოცვა და მარხვისა, ძეხორციელი ვერ გადალახავს მიწიერ საზღვრებს და ვერ დაიმკვიდრებს ადგილს სასუფეველში. ჩვენი სწავლება თუ ინდღევანდელი კაცობრიობის აი როგორ უნდა ვიყოთ, როგორ უნდა დავნებდეთ, ესე იგი ლოცვით ჩვენ ყველაფერს მივახცებ და ულოცველობით ჩვენში ყველაფერს შემო. რა თქმა უნდა. ეს გვეხება ჩვენს დღეს. კი ბატონო, ახლა ჯერ ერთი ეს უკვე 4 კვირა არის დაიწყო მარხვა და შეიძლება რაღაცას გაუჩნდეს კითხვა, კი, მაგრამ ჩვენ ხომ ლოცულობთ ან მარხულობთო? რატო ვერ ძლებ ჩვენს ნეულებებს, ან განსაცდელებს რატო ვერ ვახცევ თავს, რატო ძიმე და ძიმე რაც იმგემა შეეკითხეს და ახლა ჩვენ გამარტოთ ხო, რატო ვერ ვაკეთებთ? გააჩნი მარხულობთ კი ბატონო, მაგრამ როგორ მარხულობთ და ლოცულობთ, მაგრამ როგორ ლოცულობთ? დიდი мама ჩვენი იონე ქროპირი ერთგან თავის ზულებაში ამბობს ასეც საოცარ ამესო, ჩვენ იმიტომ ცხოვრობთო ცუდათო, რომ ცუდათ ლოცულობთო და ცუდათ იმიტომ ლოცულობთო, რომ ცუდათ ცხოვრობთ. საოცარი ჯაჭვია ერთმანეთის განმაპირობებელი. ვერავარ ჩვენ ის მოცველები და ის მარხველები, თორე რა თქმა უნდა უფლის ყოველი სიტყვა შეჭეშმარიტება და მეგებარებოდეს ეჭი, მაგრამ ჩვენ ვერავართ ის მოცველები და მარხველები, რომლებიც მოგცემ და შესაძლებლობას დაგვეძლია ეს მიწიერი განსაცდელი. ანუ ეგ ქრისტიანე თუ სწორად ცხოვრობს და ლოცულობს, მას ბოროტი თითითაც ვერ შეეხება. რა თქმა უნდა. ვერანაირად ვერ შეეხება, ხო ასიას? ასია. ჭეშმარიტი და თასია. ეხლა ჩვენ შევეხეთ ისეთ თემას, მამა გოჩა, რომ ლოცვას და ჩვენ ცხოვრებას, აი დღევანდელი დღე რა ჩვენ კაცობრიობას ჭირს? ხალხი მარხულობს, ტაძარში დადის, მაგრამ მაინც განეკითხავენ ერთმანეთს. ხო და განკითხვა არის პირველ რიგში რა ჩანს, ჩვენი სახე ჩანს, რომ ჩვენ სიყვარული მოყვას ის მემართ არ გაგვაჩნია. ჩვენ გვაქვს სიძულვილი, დავცინეთ. დახმარების მაგრად დავცინეთ მას და განეკითხავთ სხვებთან ერთად. აი ამაზე რომ ვისაუბროთ ახლა, რამდენად ძიმეცოდვე იგი და მithumadas ამას რომ მარხვაში ვაკეთებ და მარხვა რა მარხვა თუ ჩვენ ისევ ასე ყველაფერს აი მარხვის ირასაც ვაკეთებდით თუ მარხვაში ზიგივე ვაკეთებდით. სანამ დიდი მარხვა დაიწყება, მანამდე რამდენიმე კვირით ადრებს, ადრე ეკლესია იწყებს მრევლის მომზადებას მარხვისათვის. წერო შევეხეთ ჩვენ მარხვას და ლოცვას და მის ხარისხს, მარხვის და ლოცვის ხარისხს. სამწუხაროდ უფრო რომ გავშალოთ ახლა ჩვენ ერთი სიტყვით შევეხეთ ეგ. დიახ, დიახ. ხო. ამაზეა დამოკიდებული ბევრად. აი იწყებს სინანულის სულის გაღვიძება ჩვენში. ანუ ჩვენ მარხვას ვიწყებთ სინანულით და ერთმანეთს მიტევების შეგზნებით. და თქვენაც ბძანეთ ახლა ადამიანები დადიან ტაძარში, ზიარებიან, ყველაზე დიდი, ყველაზე უმთავრესი რაც არის, ეზიარებიან კიდევაც, რა თქმა უნდა მარხულობენ, ლოცულობენ, გარკვეულ ღვაწლში იმყოფებიან, მაგრამ შემდგომ ისევ განეკითხავთ ერთმანეთს, ისევ თიცვიშვეთ ერთმანეთისაკენ. არ აღარ არის ჩვენში სული თავდადების სიყვარულის, ამაღლებული სიყვარულის, რა თქმა უნდა, აღარ არის. უნდა შესაბამისათა ცხოვრობთ ისე როგორც ცხოვრობთ. სინანულის გარეშე, საკუთარი თავის დამდაბლების გარეშე ვერც ერთ სათნოებას ვერ განვახორციელებთ, ვერ მივახცევთ. ვერ მივახცევთ და საქმეში ვერ განვახორციელებთ. ცხოვრებაში ვერ განვახორციელებთ იმ სათნოებას, თუმცა თეორიულად ვიცით. ვიცით რომ უნდა მიუტევოთ. კი ბატონო, მაგრამ არ მიუტევებთ. სამწუხაროა რა საგვირველია, რაც ამ თემაზე გვიწევს. კლავ და კლავ გვიწევს იმ თემაზე ლაპარაკი. ეს არის ანბანური ჭეშმარიტება. თუ არა გაქვს სინანული, თუ არა გაქვს სიმდაბლე, შესაბამისად არა გაქვს სიყვარული, თუ არა ხარ მიმტევებელი, არა ხარ მიმტევებელი, შეგვიძლია ქრისტიანი არა ხარ. ძალიან ძიმე მოსასმენია, მაგრამ არა ხარ ქრისტიანი, ჭეშმარიტი ქრისტიანი არა ხარ. ნამდვილი ქრისტიანი არა ხარ. მამა, მამო, აი რა არის ეს ცი? ხშირად რო მოუსვენ ან ტელევიზიაში ჩანს, გამოდიან სოციალურ ქსელში არიან. განეკითხავენ ხა პატრიარქს, ხა მღვდელმთავრებს და განეკითხავს ე ხალხი და რატომღა ჩვენ გვასავლის ჭკუას და ვითომ ჩვენ გვასავლის ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ და სინამდვილეში უკვე ადამიანი რო პირს გააღებს და ვინმეს განეკითხავს, ის ქრისტიანობიდან ძანშორს არის. რა თქმა უნდა.
ამ დროს ტყუვდება ის ხალხი, რომელმაც ეს არ იცის, არც ეკლესია იცის, არც აღსარება იცის. ეს ჭეშმარიტ იმას ვამბობ, მეთორე მათ თავი ჩვენზე კარგი ქრისტიანები მონეთ, ახლა შეიძლება ჩვენზე კარგი კი იყოს, მაგრამ მე საერთოდ არსე მაქვს საუბარი. აი ქრისტიანობა არ არის და როგორ უნდა იყოს ქრისტიანი? გეთახებით. ესე ადამიანი მამათა სწავლებიდან გამომდინარე, შეიძლება დასუნა გავაკეთოთ. ადამიანი ვერ ცხონდება, ანუ ვერ გადარჩება მარადისობაში ადგილს, ვერ დაიმკვირებს უფლის გვერდით, თუ არ დაუარა ან სისხლი, ან ოფლი, ან ცრემლი. შრომით, ოფლით. ან მამულისათვის ბრძოლაში თავდადებით სისხლი. ან წმენისთვის. გასაგვირია წმენისთვის, გასაგვირია ჭეშმარიტი წმენისთვის, უფლის წმენისათვის. ან ეკლესიის დაცვის დროს, შენი სარწმუნოების, ჭეშმარიტ სარწმუნოების დაცვისათვის. ჩვენ მათო მამულს კი არ ვიცავთ ძოლის ველზე, რასაც ჩვენი წინაპრები იბრძოდნენ, სარწმუნებას იცავდნენ, უმთავრეს ღირებულებას იცავდნენ გასაგვირველი. ბაბა, აი უბრალოდ რა ვთქვათ, ისინი მოდიან და შენ გეუბნება, ეს სიცრუეა ყველაფერი, ეს სწავლება სიცრუეა და შენ თუ ხარ ქრისტეს მეგობარი, მისი რწმენის მიმდევარი, ამ დროს შენ უნდა დაიცვა ეს. არ უნდა შეშინდე და არ უნდა თქვა, არა, ის ჭეშმარიტება და ის ჩემი მეგობარი. მე მისი მეგობარი. რა თქმა უნდა. ხო, აი ამას რო დაიცავ, რა თქმა უნდა, ის პტერი რო შემოდის, შენ ამის გულისთვის ის მოკლავს კიდეც. მაგრამ ამაში ჩანს ჩვენი რწმენა. თავდადების გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს. თავდადების გარეშე, ხა ჩვენ ხილავთ ვიმეორებ ხოლმე ჩემს სულიერშვილებთანაც ან გადაგებისას, რომ თბილი ბაჩუჩებით და ტკბილი ღვეზელებით ცხონება არ არსებობს. თავად უფალმა თავისი ცხოვრებით გვაჩვენა ჩვენ, რომ გოლგოთაზე, ჯვარცმაზე გადის ხსნა და ცხოვრება. სხვისთვის ჩვენთვის ეწამა, სხვისთვის ეწამა. სხვისთვის ეწამა და მოგცა მაგალითი, საოცარი მაგალითი, რა თქმა უნდა. არა, განკითხვა და დაცინვა. ხო შეიძლება მას განმოხედა ჩვენთვის და ერთად, რას დამგვანებული ხართ, რა არის, რას გევხმართ? არა. პირიქით, მე თქვენთვის მოვედიო. საოცარი მაგალითი, იუდას უფლის გამცემის, ღმერთის, მეგობრის გამცემის მაგალითი, იუდას მაგალითი. იუდას მან მისცა ის გვადრუცი, ანუ შესაწირავი ყუთი. ეგ შეწირული თანხიდან ეს განსახადებსაც იხდიდნენ და რა თქმა უნდა ელემენტარულ რამეს არსებობს საშუალებებს ატარებდა ამ თანხას. ატარებდა, ვიპარავდა. ქურდი იყო იუდა. მატერიალისტი იყო, მან მიტო გასცა მაცხოვარი. გარაუფალმა არ იცოდა რომ ვიპარავდა მას. მაგრამ იცოდა რა მისი ბუნების, ვერცხლის მოყარეობის შესახებ, მისი მიდრეკილების შესახებ, მან მისცა, აჰა, შენ ვერცხლი გიყვარს, აჰა, მისი ჩხრიალი მოისმინე და დამშვიდდი. უფალმა არ ამხილა ეს სიტყვით. სიყვარულით ამხილდა უფალი. სიყვარულით კურნავდა მას, მაგრამ უბრალოდ ახლა მისი გული გაკერპებული იყო და ეს უბრალოდ ისე. მაგალითის რადგან იუდას შევეხეთ, მაგრამ ესე ვთქვათ, რომ იუდა არ მისულა რწმენით. იუდა მივიდა იმისთვის, რომ მაცხოვარო მეფეთ აირჩევდნენ. ხო, მაცხოვარს იმასაც უნდოდა, რომ ამარჩევიდან ისეც რაღაც თანამდებობაზე მოხვდებოდა და რაღაც წილი შეხვედროდა. სამეფო კარზე დიდი ადგილი ხო და როცა დაინახა და მაცხოვარმა თქვა, რომ არა, მე ჯვარზე გამაგრავენ, ახლა რაღა სხვა მაიღოს იფული, მარა მეავიღებ. და ამ საქმეს მე გავაკეთე. დაინახა და სარგებელი ნახა ასე. ხო. იმიტომ მატერიალისტი იყო. სადანაც ეშმაგიც მატერიალისტია. ის ხოლმე მიწიერს აძლევს, ხოლმე ნივთიერს აძლევს ადამიანს. და კიდე ერთ ადგილს უმზადებს ჯოჯოხეთი რო ქვია. მას მეტი არ შეუძლია, რაც შეუძლია, მას გულუხვათ აძლევს მის ერთგულ ადამიანებს, ჯოჯოხეთის ცეცხს, მარადიულ ცეცხს. აი კიდე გვამბობთ ჩვენ რომ გადავერთეთ ამაზე და ჩამოთვალეთ. განკითხვა მარხვაში, განკითხვა სიყვარული, უსიყვარულობა და რაც დღევანდელს ჩვენ მრევლს გვეხება, რა სხვებს დავანებოთ თავი. ადამიანები ტაძარში დადია და ამ ცოდვებში არიან კიდე. ჩვენ ყველა ამ ცოდვაში ვიყოფა. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვინც შეიძლება ისე ცხოვრობს მართალია, როგორც ცხოვრობდა, მაგრამ ის მაინც აგრძელებს ბრძოლას. მას უნდა უკეთესი იყოს, არავის არ უნდა, რომ უარესი იყოს, არავის არ უნდა, რომ მარადისობაში უფალთან არ იყოს, ეს არ უნდათ, მაგრამ აი ღვაწლია რა გვაქვს, ღვაწლია. სულიერად სულიერ უდებებით ვარ შეპყრობილი, სიზარმაცით. თავდადება აღარა გვაქვს, საქმეები აღარა გვაქვს და თვინიერ საქმისაო გვეუბნება წინა წერილი, სარწმუნება მკვდარ არსო, მკვდარიაო, საქმეები გინდა. წეღან მარხვას შევეხეთ, ამო მარხვას და ლოცვას, ამ ორ დიდ საქმეებას.
და მარხვას როცა ვამბობთ, ვახსენთ იმ წუთში მის გასტრონომიის მხარეზე გადადის მორწმუნე სამწუხაროდ, მორწმუნე ბრევლის ურადღება. გასტრონომიული მხარე, რა ავჭამო, რა ავჭამო. არავინ არ ამბობს, რომ აი შეუნდოდით ხო? რა წავიკით ხო? აი რა დავიმატო, რა კანონი დავიმატო თქვა მარხვაში? შეურიგდით რა ჩემს წერს, რომ რა თქმა უნდა ხო? ამაზე არ იმ წუთში რა ავჭამო, რა ყველაზე იულია ეშმაკი სულ არ ჭამს. ყველაზე იულია მარხვა ტაბლაზე. შენ მითხარმე სულიერი მარხვა. წერსო შეურიგდები, თავსო დაიმდაბლებ და შეიძლება მართალიც იყო, მაგრამ მაგრამ ჩაეხვევი და ჩაეკრები გულში და შენდობას თქო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მართალიც იყო. მაცხოვრე როგორ გიმართეს ტერიში? გასაბილველი. ერთადერთი სარწმუნოება, რომელიც ასავლის პრის სიყვარულს. აი არც ერთი სარწმუნება. ახლა გულზე ხელის ბრაგუნი კი არ გვინდა ჩვენ, ახლა მაგრები ვართ, რა კარგები ვართ ჩვენ და ჩვენ ტერი გვიყვართ. ჩვენ მამედ გვასავლიან, რომ ესე იგი ებრძოლე უფლის მტრებსო. ტრადეკეციო უფლის მტრებსო. მიძულე უფლის მტრებიო, ებრძოლე მამულის მტრებსო, შეიყარე შენი ტერიო. ანუ პირად ტერზია ლაპარაკი. მეზობელზე, მეგობარზე, თანამშრომელზე, ძმაზე, ნათესავზე და ასე შემდეგ. პირად ტერზია ლაპარაკი. შენ ბეჭში მყოფ ადამიანზეა ლაპარაკი. ახლა ხო ასე რომ გავიგოთ, ტერი რომ მოდის თქვა შენ სამშობლოს დასაპყრობა და შენ დახტო იმას სიხარულით და ბურზანდი და რა თქმა უნდა ხა აგვაოხრეთ და ბალგური უნდა ვიმძელოთ კიდეც. ბალგური გულიწყობა მეთქი ებრძოლე მამულის წრებს ოგეუბნებიან. მოიძულე უფლის წრები. არა ხო შეიძლება ისე გავიგოთ ზოგი კიდე ამას გებულობს ასე ლუკაში რო გაგარტყობენ მეორე მიუშვილე. ეს პირდაპირ გაგებით არ არის. ბიბლია საქს ენიგმატური ენა ასე ქვი. ანუ ეს არ არის ორჯერ ორი 4 და უკვეოდ არ უნდა გავიგოთ ყველაფერი იქ. ეხლა თვალი არ უნდა მოვიცხაროთ იმ თვალსაცური მომდის და ხელი არ უნდა მოვიკეთოთ ცხადი ასე არ უნდა გავიგოთ ბევრი ზოგიერთი სექტანტის ფაშორს აგეთებს კიდევაც ამას და დამახინჯებულიც ის არ ხო ამოიღე თვალი შეგდო გასტუნებსო და ხო რა საკვირველია ისე უნდა მოიქცე როცა გაგატყამენ მარჯვენა ლოპაში რომ მეორე დარტყმა ნაკლებად საზიანო იყოს შენთვის ეს უბრალოდ სულიერ დიპლომატიაზეა ლაპარაკი სამწუხაროდ წერამ თქვით შევეხეთ რომ ჩვენ ახან დედაეკლესიის შვილები ვართ. ამიტომ დედაეკლესიის ფუძე წოდება დედა სულიერი ძით, სულიერი ძით ყვებავ, შენ ჯერ კიდე ბალღები ვარ სულიერად. როცა გინდა ესე გებულოთ, რაც გინდა, გინდა რომ სარწმუნოებრივი ტოგა ჩვენ ხებზე მოვირგოთ. ის კი არ მოგერგოს, ჩვენ კი არ მოვერგოთ მას, არამედ ის მოვიგოთ ჩვენს მოსახერხებელი რო იყოს. ასე ადამიანის დაცემული ბუნება მიისწრაფის გაიოლებისგან საქმისა. ღვაწლი აღარ უნდა წეღანა ვთქვით. ლოფის დაღურა აღარ უნდა და თუ ესეც არ შეგიძლია, შეიძლება საფყარი ადამიანი. ხო? და შეუძლია მას თქვა, აი ქვა ქვაზე დადოს და ტაძარი აგო. სიტყვაზე რომ კეთილი საქმეც შეიძლება უფრი ვერ დაგვაროს, თქვა საფყარია, ლოგის მიჯაჭულია, მაგრამ ცრემლი ხო გაქვს შედა ლოცვილო. რომ შენ ცოდები იბლო და შენ ცოდები იტირო. აბა, აი ასეთი იმას შეადარებას გავაკეთებ ახლა. ეკიმთან რომ მივიდივართ. ეკიმი გასავლის თავი როგორ განიკურნა, რა წამალი დალიო. როგორ მოიქც. მაგრამ ჩვენ ეკიმი არ მოყვება საქს და წამალს არ გვასმებს. ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ. ჩვენი გასაკეთებელი ეს. თუმცა ტაძარში მივდივართ, ჩვენ აქ ვწავლობთ რა არის ცოდვა, რა არის ცხონების გზა, მაგრამ ეს ჩვენ თავად უნდა გავიაროთ. ამ გზას ჩვენ ვერავერ, ვერც мама გაივლის, ვერც დედა გაივლის შვილის მაგივრად, ვერც ძმა ძმის მაგივრად, ეს ყველა თავის ნება უნდა გამოხატოს. ეთანხმებით. ჩვენს მაგივრად სხვა ვერ ცხონდება. ათალიეს. შენ ის ცხონდე, შეიძლება მოიხსენოს, მაგრამ აი ამას რო შევეხოთ, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა და როგორ უნდა ილოცოს? მითუმეტეს მარხვაში. ესე იგი, განწმენდილი გულით და გონებით უნდა ვილოცოთ. ჩვენ ჩვენმა პატრიარქში და თახსენებს ხოლმე გონი გულისმიერ გულისხმიერ ლოცვას. დიახ. როცა გონებაში თავსდება გული, გრძნობა. როცა გრძნობას განაგებს გონება. აი მაშინ და როცა ჩვენ შევძლებთ ამ ქვეყნიურის დატევებას და ისე ლოცვის შედგომას, აი მაშინ იქნება კეთილი ნაყოფები ჩვენს ლოცვას. ასე მარტო ბაგით ლოცვა, გულის გარეშე, გონების გარეშე, განცდის გარეშე. ხა როცა ამბობ ათაჯერ შეიძლება თქვა იესოს ლოცვა, უფალო იესო ქრისტე ზეობთვისავ შემიწყალე მე ცოდვილი, მაგრამ აქ თუ შენ უბრალოდ ვერ გაისიგძგანებ იმას, რომ სამყაროს შემოქმედს მიმართავ ერთი. თუ ზეობთვისა შედალოცვილო, მაშინ რაღაცა უნდა გჩებოდეს შენ გულში ცარიელი ადგილი. მე ცოდვილი რო ეუბნება, შენ და გულის ხმა ხო რამდენად ცოდვილი ხარ? შენ და რო შენ ერთი პატარა ნაწილაკისათვის ამ სამყაროში სამყაროს შემოქმედი იცის.
და შენთან განმარტოვდება, შენ ლოცვას უსმენს და შენ არ გინდა რომ ილოცო. შენ მარტო ბაგებით ლოცულობ, შენ გულში 1000 უბედურება, 1000 შხამი და ბალღამი დუს და ის არ გიყვარს მოყვასი და მზადა ხარ ერთი შეხვედრაში ჩაქოლო ეს და ჩაქოლო და მე ვარდ გააკრა ჯვარს მაცხოვარი მზადა ხარ და ამ ასეც ლოცვა ცხადია ვერ ექნება შედეგი. სამწუხაროდ ჩვენ ლოცვის სწავლა გვიწევს. ჩვენ კიდევ წეღამ თქვით რომ ბავშვის მდგომარეობაში ვართ, ბალღის მდგომარეობაში ვართ. მამა, ხო, ბოდიშ მამა, იგი, აი, თქვენ ასაც საუბრობდით იმის გაგზელებასავით რომ გავაკეთოთ. აი, უფალი გვეუბნება და ეკლესია გვასწავლის რომ ჩვენ დავინახოთ ჩვენი შინაგანი. დიახ. ჩვენი შინაგანი. აი, რამდენად ჩვენ სულიერად ავად ვართ. რადგან სტაძარში მოდიან ადამიანები და უბრალოდ ასე რომ ვთქვა, როცა კაცი სამონტყოფოში წევს დავათა, იგი მეორე ამონტყოფს არ დასცინეს. თანაგრძნობა მათ შორის და იმას ისა კუჭი აწუხებს, ამას გული აწუხებს, ხო? თანაგრძნობა და ერთმანეთს გამოჯანმრთელებას უსურვებენ, მაგრამ რატომღაც ტაძარში, სადაც ეს სიყვარული და ერთობა უნდა იყოს, აქ კი პირიქით ხდება. დაცინო და გამკითხვა. ამას არა მარტო ქრისტიანობა, არამედ ძველი რელიგიები სხვათა შორის და ძველი სიბძნე სხვადასხვა ხალხთა ძველი ხალხისა, ძველი აღთქმის ხალხისა, ყაღადებს შეიცან თავი შენის. არა მარტო ეს არ არის მარტო სახარებისეული სიბძნე და თეზა ვთქვა, თუ შენი თავი შეცნობით იწება ყველაფერი. ყველა სიკეთე იწება სამთავრი თავი შეცნობით. თქვენ ზღამ ძანეთ თავად რომ როცა მიდის ექიმთან ადამიანი, ცდილობს და დაწვრილებით მოუყვეს ანამნეზი თავისი სნეულებისა და ძველი ისტორია თავისი ავადმყოფობისა. რათა ექიმმა მე სწორი დასკვნა გააკეთოს და რატომღაც მე როცა უსმენ და თქვენც ალბათ ჩვენ სულიერშვილებს როცა მოდიან ჩვენთან აღსარებისათვის მე ვერდება ძველებურად უყურა სერიალს და წუხს ამას შეცოდა იმით რომ იჭორავა შეცოდა იმ არამის სიღმისეულად ღმერთი არ უყვარს მოყვასი არ უყვარს არ რამე საქმელი აქვს იმ დანაშაულში სხვა საბრალებს ხო და ცდილობს ერთი სიბნე გასავლის რომ ესე იგი ცოდვა ის კი არ არისო მარტო რომ სახარებს მცნებები რომ იციო არ იციო ეს ცოდვაო მაგრამ რომ იცი და რასულებს ორმაგი ცოდვაო ხო და ჩვენ უგულებელი ყო ჩვენ არსებითად ვიცით თეორიაში ვიცით რო არ ვიცოდეთ ჩვენ ტაძარში არ წავალთ 2-3 სამდენიმე საათი არ დავდგებით თუ საწუნება არა გვაქვს არ დავდგებით არ იქნებით ასე ჩვენ გულში რაღაცა ხდება რაღაც სასიკეთო მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერავართ ისე გულანთებული ქრისტიანები. ვერავართ საკუთარ თავში, საკუთარ მეში, საკუთარ არსებაში ჩვენ შეხედავთ ჩვენ სულს. ჩირაღდნით. არ დავდივართ იმ ნელ ტალანტებში, ჩვენი სულისა და არ ვეძებ სხვაში დავდივართ. ჩვენ სულით მიეგებს. ა სხვას იცოცხლებთ ხო? სხვაში დავდივართ. ჩვენში არ დავდივართ. ხო, მაგრამ ეს ახლა რეკლამის დროა და შემდეგ გავაგზავნოთ ჩვენი განაცხადი. Mega Handy-ის გრანდიოზული გახსნა ბათუმში. მაღალი ხარისხის ევროპული მეორადი ტანსაცმელი და ფეხსაცმელი 90%-ამდე ფასდაგლებით. გელოდებით 27 აპრილს 10 საათზე ილია ჭავჭავაძის 5-ში. სავაჭრო ცენტრი ბათუმი პლაზა. ხო, შეგიძლიათ განაახლოთ თუ რითქან ახლოთ, მაგრამ ჩვენი ესა. ხო. გრძელდება ჩვენი გადაცემა? დიახ. აი კიდევ რას მოუწოდებდი ჩვენ მრევს საზოგადოებას როგორ უნდა მოიქცნენ როგორ უნდა იცხოვრონ მithumetes მარხვა მიდის ახლა კიდე ხო ჩვენ თქვით შევეხეთ იმ სადღაც 10 წუთი გვაქვს და ამ 10 წუთში რომ დამოცხროთ კი ბატონო ესე გორი უმთავრესი საფნოება არსებითად ჩვენ წრეზე რო დავდივართ ისევის ეგეს განმეორება გვიწევს მაგრამ უმთავრესი და უნიშნო არქი უმთავრესი ადამიანის მთელი კაცთა მოდგმის უმთავრესი ყველაზე დიდი თავარი მიზანი არის სასწრაფოს მოპოვება და სხვა ყველაფერი ამ გზაზე დანარჩენი არის მისი მიღწევის საშუალება ანუ ჩვენ არავის როგორ ეს ახლა ასე გამოთქმა კარგი გამოთქმა ხმოს რომ დააბამენ თავის პალოზე ტრიალებს და ტრიალებს გამოდებს და ტრიალებს ხო რაღაც უმთავრესის გარშემო გვიწევს ჩვენ ტრიალი და ტრიალი ანუ მარხვა არის უპირველეს ყოვლისა მარხვის ღირსებათა შორის აგამ თქვით და შევეხეთ ტაბლაზე მარხვა ყველაზე იოლია მაგრამ ეს არ არის მეორე ხარისხი და მეათე ხარისხოვანი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია მაგრამ არქი თავი არის სულიერი მარხვა ანუ რა უნდა მოვიპოვოთ საკუთარ თავის შეცნობის გზაზე უნდა შემართებით ვიაროთ უნდა ვიყოთ საკუთარი
ცოდვების, საკუთარი არსების, საკუთარი ცხოვრების მუსრი ცვალღირს მომჩხრეკი, საკუთარ რა თქმა უნდა, საკუთარი უგლის მომჩხრეკი და განხილველი უნდა ვიყოთ დამთმენი, უნდა მოიპოვოთ ურისხელობა და სიმშვიდე. უფალი ბძანებს, ისწავლეთ ჩემგან, მე მშვიდ ვარ და დაბალგულითაო. ან დასგეუბნება და ღვთისმშობელიც ამბობს ერთგან თუ გახსოვთ ხარების მერე მოხედა ფალმა სიმდაბლესა ჩემ ხებისათვის ისაცავს. სიმდაბლეზე დგას ეს ყველაფერი. მახსენდება ერთი ძალიან ძალიან მოსრებული გამოთქმა. სიმდაბლე იმიტომ კარგიო რომ დაბალი ადამიანები ვერასოდეს ვეღარ დაეცემა ცოდვით. რატო ეკითხებიან და ბიჭო დაბალი სადაც მიწაზეა და მიწიდან სადღა დაეცემაო? სადღა ჩავარდებაო? ანუ ცოდვით და დაბალი სიმდაბლე არის ის რაც ეშმაკსაც კი განაიარებს თურმე. მეორე მაგის გაგზელება ქრისტიანი ეცემა თუ არა? ურწმუნო არაზოს არ ეცემა, იგი მიწაზე და ხოხავს. ხოხავს. ხო და აი ზემოთ რო ხარ და თუ შეცდომას დაუშვებ, აი ხედა განმოვარდები და ეცემნა. ხო და რაც მეტი მაღლა იმყოფები ამ ზვაობრობით და ქედმაღლობით უფრო მეტია და თქონდა დაცემა. არის ადგილი სადაც უფალებობს თკბილარ ჩემი უღელიო. ეხლა მოდი ასეთ რაღაცას ვიტყვი. ჩვენ როცა ადამიანის გწამს ხო და აი სადაც მიმყობით მასთან ერთად მივდივართ, მოდი ავღოთ ასე. სადღაც იმდაი რადგეზე სადაც ჩვენ მიგვეხარება, აი სუფრა დღესასწაულია, მეგობრებთან მივდივარ და ამან მიცის გზა და იქ მივყვებით. ხო და სიხარულით მივდივართ ამ გზაზე. ერთხელ არ დავიწუწუნებს, რაც უნდა შეხვდეს, რომ ასე როგორ სად მივდივართ, რას რამ ხელა გზა ყოფილა. ხო და აი როცა არ გინდა ადამიანთან წასვლა, მაგრამ რაღაც იძულებით მიყობი, მთელი გზა იწუწუნებ. აი დაგვიდა ხა შევადაროთ ქრისტიანობას და ვინც მიყობა სიყვარული და რწმენით ქრისტეს და ვინც მისულია მაგრამ უწმნობით მიყობა. ისინი სულ ძიმეა ქრისტიანობა და ძიმეა ხო სუმარხვა არ ჩამო არ იხტუნო არ იცეკო ხო და ძიმეა ეს ყველაფერი ამას ვინ შეძლებს და აი ზუსტად თუ გინდა და გიყვარს ამას შეძლებ. რა თქმა უნდა ეს მარხვა იმიტომაც არ ჩვენ რაღაცებს გვამზადებს უფალი. ჩვენ დროებით ცხოვრებაში ვართ, მიწიერ ცხოვრებაში ვართ, ხო? მარადისობაში ჩვენ აგილოზებით ვიცხოვრებთ. აღარ იქნება ქორწინება, აღარ იქნება დაბადება, აღარ იქნება სიკვდილი, ავადმყოფობა არ მოგშირდება, ჭამა არ იქნება, ეგ სულიერ საქმეს გარეშღალი, წვიმა, ხო, რა თქმა უნდა, ოლი არაფერი არ იქნება. არის მარადიული აწმყო, მზიანი ჩაიწოვებული. ხო, რა თქმა უნდა და ამისთვის გვამზადებს. ამიტომ ამ გზაზე ეს მარხვას რა შევეჩვიოთ ნელ-ნელა. ჩვენ რატო გვარიგებს და ხო ეკლესია რო ეს არის ჩვენი ეკლესიურად ვიცხოვროთ, სარწმუნოების კანონების მიხედვით ვიცხოვროთ. იმიტომ რომ ჩვენ გვამზადებს ანგელოსებრი ცხოვრებისაკენ. მარადისობაში, დაუსრულებელ მარადისობაში წარწერან გავიმეროთ ისე ხდება. იქ არის მარადიული აწმყო და არ არის მიწიერი განზომილებები. და ამისთვის გვამზადებს. მარხვაც ცოტა მოვაკელით თავს, ვთქვათ, გული სათქმელი საჭმელი სასმელი, რაც ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებისთვის. არ უარყოფს ამას. ვარ გამოიყოფოთ მოკვდებით, ხო? ახლა ვინ ამტვიცებს იმას? მაგრამ იმენ უნდა მიიღოთ აბსოლუტმა იაროს. რა თქმა უნდა, ქრისტიანობა გადის ზომიერებაზე. არც მარჯვნივ, არც მარცხნივ. ზომიერებ თანიცირში, მასში, ღვინის მასში, ხო, ჭამაში, ყველგან, ყველაში, აი ყველაფერში ზომიერება. ყველაფერში ზომიერება. ლოცვაშიც მათ შორის. დიახ. 20 საათი კაცმა ვიცი რომაშიც. შეიძლება რა თქმა უნდა. პატერიკში იყო ასეთი ამბავი, შომა რო ახსენეთ. ერთი მენავია, რომელსაც გადაყავს დინასეთ ნაპირიდან მეორეზე ხალხი და ორინი ჩადია ბუნებრივია და ერთი აწერია იშრომე და მეორეზე ილოცე. და ჩავსდნენ ახლა ერთად მოქალაქეები და გადახავს და აკვირდნენ ახლა ორი წარწერა აქვს ნიჩბებს და ერთმა უთხრა კი მაგრამ ეს გასაგები ახლა რომ იშრომე გასაგებია მაგრამ ეს ილოცე რაღაც აჭიროა არ გინდაო მე ნამდვილად თო ილოცო ამოიღო ეს ნიჩა რომ თაც ილოცე წერა და მარტო მეორეთ დაიწყო მოუშვა რომელიც სადღაც იშრომე წერა დაიწყო ერთად გზა ტრიალ შრომა და ლოცვა გასაგებია ასეთი რაღაც არის წაკითხული მაქს ორი ძმა იყო მონაზვნები იყვნენ ბერები იყვნენ და ერთმა უთხრა თან ვიშრომოთ უფროსი ძმაეობა თან ვილოცოთ და ამან უთხრა მე ვაქ შრომისთვის ვარ მოსული მე მოვედი ღმერთთან და ჩემი საქმე არის მარტო ლოცვა ხო კარგია ბატონო თუ არ გინდაო წადიო და შენ ხო მე წავალო გამოგეყოფითო და მე ჩემთვის ვიქნები ვიცხოვრო და ვილოცებ და გავიდა რამოდენიმე დღე და ბევრიც არა რადგან სადღაც დღენახევარ თუ ორი დღე გავიდა და ხამე ისმის კარებსა დაგაკუნებ აგაკუნებს ვინც ვინახარო ამან დაუძახა და
მე ესაა რომ ძმამ ძმის სახელი უთხრა და არაო შენ მაგი არ იქნებიო ჩემი ძმა წავიდაო ლოცვისთვისო და ისო ლოცვისო შეაო გამიეთქრა ვაგითხაო გან ანუ ჩვენ ზომიერება უნდა დავიცვათ რა თქმა უნდა თუ შენ შეგწევს იმის ძალა რომ ლოცვის მადლით არ ჭამო და საერთოდ კვირები არ ჭამო და ხომ ყოფილა ესეთ შემთხვევაში რომ მეტი ღვაწლიც გონიათ მამებს ხო მაგრამ ეს უცებ არ მიღწევ ეს მიღწევა ნენელა თანდათან დღედა დღე საფრთხეთა მოხვეჭა საფრთხეს მოხვეჭა უნდა რა თქმა უნდა უცებ არ ხდება რა საპირველი თქვენ ზაღან ზანეთ აი რა კიდე რაზე გავმახვილოთ ყურადღება რა უთხრათ აქ შემიძლია პავლე მოციქული ბძანებს სამი საფრთხისმეტყველო საფრთხეა არსებობს ეს სარწმუნოება სასოება და სიყვარული ადამიანი ელე კარგად განმარტავს ჩვენი პატრიარქი რომ ერთადერთი რაც აგრძელებს მარადისობაში არსებობას ეს არის სიყვარული იმდენ სასოება ანუ ღვთისმედი უკვე ახდა სასწრაფოში ვარ თვაინებოს სარწმუნოებამ თავი საქმე გააკეთა ჩვენ სარწმუნოება განხორციელდა საქმეთი იქცა უკვე სასწრაფოში ვარ მაგრამ ერთად რაც აგრძელებს არსებობას კიდე მეორე თიკა არის სიყვარული სიყვარულის გარეშე თვინიერ სიყვარულისა არ არსებობს არც ცხოვრება არც მიწიერი ცხოვრება არც მარადიული ცხოვრება და ამას უნდა მივახციოთ ძალიან ძნელია ხა მიყვარდეს ადამიანი რომელსაც თქვა სამარელი შვილი მოგიკლა მაგრამ უნდა ვიცი რა გაგაბრაზა ხო არ გაგაბრაზა ხო რაღაც წელი დაწება დაუშვა ძნელია ხო მაგრამ შესაძლებელია და როგორ შენ არ უნდა გძულდეს ეს ადამიანი არც ერთი ძერხორციელი ერთი ადამიანის თუ გძულსო ჩვენი ბოლო ჟამის წმინდანი ამარ გაბრიელი ვერი გაბრიელი სალოსი ბძანებს თუ ერთი ადამიანის მაინც გძულსო სასწრაფოს ვერ აღირსებიო ან რაზეა ლაპარაკი კი გაგამწარა მაგრამ შენ უნდა გძულდეს მის უკეთური საფრთხემ და რა თქმა უნდა საბრალო ადამიანი რომელსაც თავისთავად გაიმეტა იცი რომ იგი ეშმაკმაც ძოჯებს ცეცხლის აბზე ეშმაკმაც თუ ნაცნობელი და ის საქმე რაც იყო ანუ ჩვენ ისე თემაში ვეხეთ სიყვარულს და მოდი ამ ლამაზ თემაზე დავასრულოთ ჩვენი გადაცემას რომ მოიწურა და სიყვარულს გავმარჯოს გავმარჯოს აი იმ სიყვარულს რომელსაც მიტევება შეუძლია წაქცეულ სფერზე წამოყენება შეუძლია რომ გზაბნელ გზაასწავლოს იგი შეუძლია. გაიხარეთ მაგალითად. აი ამ სიყვარულს გავმოჩეს. გაიხარეთ, ამინ. მადლობა რომ მოგზანდით ჩვენ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა. ეს მადლობელი ვარ რომ მომიწვიეთ, გაიხარეთ. და მშვიდობა ჩვენ ტელემაყურებლებს უსურვოთ. შედება უსურვოთ. სულიერი ხნე ძალა რომ ეს მარხვა ბოლომდე მიიყვანონ და არა მარტო ეს მარხვა. ჩვენ საერთოდ ამით უფრო მოწოდების სიმაღლეზე ხვდებით, მაგრამ შემდეგ ეს უნდა გავაგრძელოთ ბოლომდე და გავიდეთ ასე, სანამ უფალი არ მოგვიწოდებს. გაიხარეთ. და არ დავტოვებთ ამ ჩვენ მიწერ ცხოვრებას. გაიხარეთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. გემშვიდობებით. მოგმოჩეხვედრებით. მოგმოჩეხვედრებით.